მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ნუცუბიძეზე და მინდა ძალიან დახვეწილი და კომფორტული ბინა გაჩვენოთ. მე ბექა ხიზანიშვილი ვარ, კომპანია ბიჰოლდინგის დამფუძნებელი, უძრავი ქონების ექსპერტი და დეველოპერული ბიზნეს კონსულტანტი. ვინც ჯერ კიდევ არ გვიცნობს, გეტყვით, რომ სრულ მომსახურებას ვუწევთ როგორც დეველოპერულ კომპანიებს, ასევე ვმუშაობთ საცალო უძრავი ქონების რეალიზებაზე, როგორიცაა ბინა, სახლი, კომერციული ფართი, მიწის ნაკვეთი, სასტუმრო და ასე შემდეგ. თუ გსურთ თქვენ საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების რეალიზება, პროფესიონალური ფოტო-ვიდეო გადაღება, მოგმართეთ, ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის. ახლა კი ავიდეთ და ვნახოთ დღევანდელი ბინა. ბინის ჯამური მოცულობაა 65 კვადრატული მეტრი და მოიცავს ორ ძირითად ოთახს. დავიწყოთ ჰოლით. შესასვლელშივე გვხვდება ჩაშენებული სათავსოების სივრცე, რომლებიც ჰოლის ბოლომდე მიყვება კედელს და ათვისებულია მაქსიმალურად. სათავსოების ტევადობაზე ბევრს აღარ ვისაუბრებ. ალბათ თქვენც ხედავთ, რომ დიდი სივრცეა პირადი ნივთების მოსათავსებლად. რაც შეეხება იატაკს, ცენტრალური შესასვლელი კარიდან ჰოლის ბოლომდე გამოყენებულია ესპანური კერამიკული ფილები, ბუნებრივი ქვა ჰოვლიტის იმიტაციით. სათავსოების მოპირდაპირე კედელზე დეკორად გამოყენებულია ტრენდული მოლდინგი, მარტივად რომ გითხრათ, დეკორაციული ჩარჩო. მოლდინგს მეტად ეფექტურს მეტალის ოქროსფერი სანათები ხდის. ძალიან უხდება ოვალური ფორმის ოქროსფერ კარკასიან სარკეს და მთლიანობაში ესთეტიურად დახვეწილი დიზაინი იკვრება. გადავიდეთ ძველ წერტილზე. ვიტყვი, რომ საკმაოდ კარგი მოცულობის არის, იატაკზე გამოყენებულია მცირე ზომის კერამიკული ფილები. რაც შეეხება საშხაპეს, აქ გვხვდება ფერადი პრინტის ფილები, რაც ვთვლი, რომ დიზაინს ძალიან უხდება. გვაქვს ადოპტირებული უნიტაზი, სათავსოებიანი ნიჟარა და აქვეა მოთავსებული სარეცხის მანქანაც. რაც შეეხება მეტალის დეტალებს, აქ სრულად გამოყენებულია ოქროსფერი შეფერილობის სახელურები და დეტალები, რაც მთლიანობაში დახვეწილ და მდიდრულ ინტერიერს ქმნის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აქაც ესპანური ფილებია გამოყენებული. გადავინაცვლოთ სამზარეულოში. აქ გვაქვს ჩაშენებული სამზარეულო, რომლის ფერიც საკმაოდ აქტუალურია ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში. გვაქვს როგორც სიმაღლეზე შეკიდული, ასევე ქვედა ზონაში განთავსებული სათავსოები. ყველა დამეთანხმებით, რომ უჯრები და სათავსოები ბინაში ზედმეტი არასდროს არ არის. სამზარეულოში გვაქვს შეკიდული წერტილოვანი განათება და ესეც ძალიან ტრენდულია დღეს. ნუ მე პირადად ძალიან მომწონს. სამზარეულო სრულად არის აღჭურვილი ბოშის და გორენიეს ადაპტირებული ტექნიკით. გვაქვს გორენიეს ჩაშენებული გასგურა, ჭურჭლის სარეცხი მანქანა და საკმაოდ დიდი მოცულობის მაცივარი. გადავიდეთ მისაღებზე. მიუხედავად იმისა, რომ ბინაში გვაქვს ერთი საძინებელი, მისაღებში ჩვენ გვხვდება, როგორც მე ვეძახი, ტრანსფორმერი დივანი, რაც საშუალებას გაძლევთ, რომ მოათავსოთ ბავში ან თქვენთვის სასურველი სტუმარი. მისაღებში ისევე როგორც სამზარეულოს სივრცეში იატაკზე გამოყენებულია ესპანური წარმოების ლამინატი. აქვე გვაქვს მრგვალი ფორმის მაგიდა ოთხი სკამით, რაც იდეალურად ერწყმის ინტერიერს და არ იკავებს დიდ ადგილს. ინტერიერში მოცემულია მეტალის ოქროსფერი ჭაღი ბროლის ბურთებით და კედლის დეკორი, ესეც ოქროსფერ ფერში. ასევე გვაქვს საკმაოდ დიდი ზომის პლაზმური ტელევიზორი. მისაღებიდან გავდივართ აივანზე და სანამ აივანზე გადავალთ, მინდა აღვნიშნო, რომ ბინაში გამოყენებულია ალუმინის კარ-ფანჯარა. სექციური გათბობის სისტემა, მიდიას ქვაბი და გასაგრილებლად ბოშის კონდიციონერი. ასევე მინდა დავამატო და აღვნიშნო, რომ ბინა არის ნათელი და მზიანი. რაც შეეხება აივანს, არის საკმაოდ კარგი ფორმის და ზომის, სადაც თავისუფლად შეგიძლიათ რომ განათავსოთ მცენარეები და თქვენც თავისუფლად მოთავსდეთ ყავის დასალევად. და ბოლოს, გადავიდეთ საძინებელზე, რომელიც არის საკმაოდ დიდი ზომის. საძინებელში გვაქვს king size ლოგინი ორთოპედიული მატრასით. ლოგინის ორივე მხარეს გვაქვს მცირე ზომის ტუმბო, აქვე გვაქვს მოცემული სამუშაო სივრცე, მაგიდით და კედელზე განთავსებული თაროებით. სამუშაო სივრცის პირდაპირ გვაქვს დიდი ზომის კომოდი, ზევით კი საკმაოდ ორიგინალური დიზაინის სარკე თავის მოსაწესრიგებლად. ოთახში გვხვდება გარდერობი, რომელიც არის დიდი ზომის და საკმაოდ ტევადი. აქვე ვიტყვი, რომ საძინებელში გვხვდება როგორც ძირითადი, ასევე წერტილოვანი და კედლის განათებები. ახლა კი შევაჯამოთ სარეალიზაციო ობიექტი. შევთანხმდეთ, რომ ბინა არის ძალიან მყუდრო, ნათელი და კომფორტული. ლოკალურად არის იდეალური, რადგან აქვეა მუნიციპალური ტრანსპორტის გაჩერება. ბინის ინტერიერი არის საკმაოდ დახვეწილი. დეკორი ძალიან ტრენდული. მასალაზე ვიტყვი, რომ გამოყენებულია პრემიუმ ხარისხის ესპანური მასალა. ბინაში გვაქვს მაღალი ხარისხის ტექნიკა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბინაში გადმოსვლის შემდეგ არ მოგიწევთ არაფრის გაკეთება. ასე რომ იჩქარეთ. აღნიშნული ბინა მზად არის რეალიზებისთვის. აქვე დავამატებ, რომ პროექტი ნაშენებია კლდეზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან მყარია და სამშენებლო სამუშაოები შეასრულა ერთ-ერთმა პრესტიჟულმა დეველოპერულმა კომპანიამ. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა რომ დრო დაგვითმეთ. შემდეგი ჩვენი ობიექტი იქნება ყველა თქვენგანისთვის საინტერესო საინვესტიციო უძრავი ქონება, რომელიც თქვენი და თქვენი მომავლისთვის იქნება საუკეთესო ინვესტიცია. ამიტომ მოიწონეთ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვიტოვეთ კომენტარი. დროებით მომავალ შეხვედრამდე.